გასრულდა მათი ამბავი, ვითას იზმარი ღამის. გარდახდეს, გავლეს სოფელი, ნახეთ სიმუხთლე ჟამისა. ვის გრძლად გონია, მისთვის არის ერთი საწამისა. წერ ვინმე მესხი მელექსე, მე რუსთველისა დამისა. ქართველთა ღმრთისა დავითის, ვის მზემ სახურებს სარებლად, ესე ამბავი გავლექსე მე მათაც საკამათებლად. ვინ არის აღმოსავლეთით, დასავლეთს ზართა მარებლად, ორგულთა მათთა დამწველად, ერთგულთა გამახარებლად. დავითის ქნანნი, ვითავთქმნე, სიჩალხე სიხაფეთანი, ესე ამბავნი უცხონი უცხოთა ხელმწიფეთანი, პირველ ზნენი და საქმენი, ქებანი მათ მეფეთანი, ვპოვენ და ლექსად გარდავთქვენ, ამითა ვილაყფეთანი. ესე ასეთი სოფელი, არვისგან მისანდობელი, წამია კაცთა თვალისა და წამწამისა მსროველი. რასა ვინეძებთ, რასა ქნევთ, ბედია მაყივნებელი, ვის არ შეუცვლის კარგია, ორისა ვიყოს მხლებელი. ამირან დარეჯანის ცე, მოსეს უქია ხონელსა. აბდულ მესია შავთელსა, ლექსი მას უქეს რომელსა. დილარგეთ სარგისთ მოგველსა, მას ენა დაუშრომელსა. ტარიელ მისსა რუსთველსა, მისთვის რემლ შეუშრომელსა.